სტუმრები დიმიტრი ტატანაშვილი დაიწებს მე სატურნირო მდგომარეობაზე დაიწყე საუბარი, დაიწყო შეხვედრა. როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს არის ბრძოლა მეოთხე ადგილისთვის, ერთ-ერთი ბოლო იმედი ორივე გუნდისთვის, რომ მოიპოვოს ევროპის ლიგის საგზური. მასპინძლებისათვის მეოთხე ადგილი არის ერთადერთი შანსი, რომ ევროპის ლიგაზე გავიდნენ. ამისთვის საჭიროა მეოთხე ადგილის დაკავება და თასი მოიგოს ან დინამომ ან ტორპედომ. რაც შეეხება ჩიხურას, ამ უკანასკნელს შეუძლია თასის მოგებით გააკეთოს ეს ან მეოთხე ადგილით და თასის ფინალში წაგებაც შესაძლოა საკმარისი იყოს. კარგი, დავიწყოთ. მასპინძლები ბურთით კობახიძე, რეხვიაშვილი. სავარაუდოდ ორივე გუნდი დღეს თხილად ითამაშებს, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან პრინციპული დაპირისპირება. წინა ორი შეხვედრა გამოირჩეოდა გოლიანობით. სიხარულზეა თამაშგარე მდგომარეობაში. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს ეროვნული ლიგა ტარდება 4 წრედ. ეს გუნდები ორჯერ უკვე დაუპირისპირდნენ ერთმანეთს და ორივე შეხვედრა დიდი ანგარიშით დასრულდა ლოკომოტივის გამარჯვებით 5-0 და 3-0. შესაბამისად, დღეს სტუმრებს ერთგვარი რევანშის აღების სურვილიც აქვთ. ნახოთ, რამდენად გამოუვათ ამის. ჯერჯერობით მოედნის ცენტრში მდინარეობს ბრძოლა. კაშია ცდილობს შეტევის დაწყებას. გრიგალაშვილი. დობროვოლსკი. კაშია ისევ. მერცხულავა. ისევ კაშია. ძელი პასი კორიფაძეზე, რომელიც დღეს ნახევარდაცვაში თამაშობს. როგორც წესი, კორიფაძე მარჯვენა მცველად გვევლინება ხოლმე, მაგრამ დღეს თავარ მომწვნელმა გადაწყვიტა მისი ნახევარდაცვაში გამწესება. დაცვის მარჯვენა ფლანგზე კი თორნიკე გრიგალაშვილი თამაშობს. მეკარე რევას თევდორაძე შეიყვანს ბურთ თამაში. მირცხულავა. დღეს სტუმრებს განუგრავა ცდილობს გამწვავებას. ისევ განუგრავა. დაუბრუნა უკან კაშიას გრიგალაშვილი. ფონიავა გრიგალაშვილი. დობროვოლსკი ფონიავა. ძალიან კარგი პასი, რაც შეხვედრის პირველი კუთხური. კარგად ითამაშა რეხვიაშვილმა ამ ეპიზოდში. საწყის წუთებში ჩიხურა უფრო ცოტათი უფრო აქტიურად გამოიყურება, ვიდრე თბილისის ლოკომოტივი. სამი ცენტრალური ნახევარმცველით თამაშობს დღეს ჩიხურა, როგორც ჩანს მოედნის ცენტრში. ნახოთ კუთხური, პირველი კუთხური და ჩიკვაიძე დააჯარიმა მთავარმა საჯმო. როგორც ვთქვი, სამი ცენტრალური ნახევარმცველით თამაშობს დღეს საჩხერის ჩიხურა, როგორც ჩანს მოედნის ცენტრში უპირატესობის მოპოვებით აპირებს სოსო ფრუიძე დღევანდელ შეხვედრაში წარმატების მიღწევას. ნახოთ, რამდენად გაამართლებს ეს ტაქტიკური რეხვიაშვილის შეცდომა. კორიფაძე განუგრავა და გადარჩა აქ ლოკომოტივი ძალიან სახიფათო, თუმცა შეტევა ისევ გრძელდება. ჩიკვაიძე ჩაწოდება და უბილავამ განუხტა. Thank you.
ლაძეზე ჯარიმდებიან სტუმრები. კობახიძე. კოროზია. ცუდი პასი მეცხულავაზე. ჭიკვაიძე. ორ მხრივ შეცდომებში მიმდინარეობს პირველი წუთები და აქ ჯარიმა სამურკასოზე უხეშად ითამაშა მეტოქის წინააღმდეგ. მიმდინარე სეზონში ლოკომოტივი საუკეთესო გუნდია გატანილი გოლების მიხედვით დინამოს შემდეგ. ყველაზე მეტი გოლი სწორედ თბილისის ლოკომოტივს აქვს გატანილი და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩიხურა ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ, ცუდად მოთამაშე გუნდია დაცვაში, რომელსაც გასავარდ ზონაში მყოფ გუნდებს თუ არ ჩავთვლით, ყველაზე მეტი გოლი აქვს დაშვებული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო შეტევის ხაზი დაუპირისპირდება დღეს ერთ-ერთ ყველაზე ცუდ დაცვას სტატისტიკურად, რა თქმა უნდა. ნახოთ, იქნება თუ არა ისეთივე გოლიანი შეხოდა, როგორც ეს იყო პირველ და მეორე წრეებში. თუმცა, როგორც უკვე აღნიშნე, იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ დაპირისპირებას, არც ის უნდა გამოვრიცხოთ, რომ გუნდები მოერიდონ ზედმეტ რისკზე წასვლას. სამურკასოვი. კობახიძე, რეხვიაშვილი. ისევ კობახიძე. ცოტა მეტი აქტიურობაა საჭირო ნახევარდაცველების მხრიდან და თავისუფალი ზონა გამოჩდეს და შეტევა დაიწყონ. აი, უბილავამ შეირბინა ახლა, თუმცა კორიფაძემ კარგად დააზღვია ცველები. ჰამზიჩი შეიყვანს ბურთ თამაში, რომელიც დაბრუნდა ძირითად შემადგენლობაში. მას ჯერ ტრავმა ჰქონდა, ხოლო შემდეგ დისკვალიფიკაცია. სათასო შეხვედრაში დაუბრუნდა ძირითად შემადგენლობას გორის დილასთან, სადაც წითელი ბარათი მიიღო და ისევ მოუხდა თამაშის გამოტოვება და დღეს ის კვლავ ძირითად შემადგენლობაშია. სათამაშო პრაქტიკის ნაკლებობა მას ნამდვილად აქვს. და ნახოთ, ეს აისახება თუ არა მის სათამაშო ფორმაზე. დარწმუნებული ვარ, მოუწევს მას საკუთარი ოსტატობის გამოვლენა ბოლოს და ბოლოს ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირის წინააღმდეგ. მოუწევს დღეს თამაში და ნახოთ. ბოროზიაზე ჯარიმდება ჩიკვაიძე. ესეთი პატარ-პატარა ჯარიმები ბევრია საწყის წუთებში, რაც ტემპს ცოტათი აგდებს. იმედი დავიტოვოთ, რომ უფრო საინტერესოდ გაგრძელდება ეს მატჩი. კობახიძე, რეხვიაშვილი. თავარი მწვრთნელი მოუწოდებს ფეხბურთელებს სწრაფი თამაშისაკენ, ალბათ გესმის. ისევ კობახიძე. არველაძე ცდილობდა ქუსლით გაემწავებინა, მაგრამ არ გამოვიდა. და ნახოთ, გამოვა თუ არა კონტრშეტევა. ფონიავა უკან პასი, რომელიც ჩაიჭრა არველაძემ. ფლანგზე მოძებნა უბილავა, ჩაწოდება, მოცველებმა კარგად ითამაშეს. რეხვიაშვილი კვლავ ცდილობს შეტევის წამოწყებას. გრძელი პასი, რომელიც არ გავიდა და მოაწვდიან მასპინძლები. გვალია. სამურკასოვი. კარგი პასი დიასამის. თამაშგარე მდგომარეობა დააფიქსირა გვერდითმა არბიტრმა. ნახოთ, იყო თუ არა თამაშგარე მდგომარეობა. ასის მომენტში კიდევ ერთხელ უნდა ნახოთ ეს მომენტი. განუგრავა იწყებს ამასობაში მასპინძელთა შეტევას.
მირცხულავამ გადმოიტანა გრიგალაშვილზე, ნახოთ რას მოიფიქრებს გრიგალაშვილი. კორიფაძესთან ცადა გათამაშება არ გამოვიდა და უბილავა იწყებს შეტევას. კარგი პასი გაუკეთა არველაძეს. ნახოთ შესანიშნავი პასი და გაიხსნა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში. სიხარულიძე გატანილი გოლის ავტორი. მესამე შეხვედრაშიც გაუტანა ირაკლი სიხარულიძემ ჩიხურას. მესამე წრის დაპირისპირებაშიც გაიტანა ჩიხურას კარში გოლი, როგორ ჩანს ჩიხურა ერთ-ერთი ყველაზე სასურველი გუნდი გახდა სიხარულიძისათვის. ძალიან კარგი პასი და სიხარულიძემ ვარდნაში შეძლო ანგარიშის გახსნა. ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი ალბათ უკვე შეიძლება ამის თქვა. ძელა წარმოსადგენია დარჩენილ 9 ტურში, ვინმემ შეძლოს მისი გადასწრება. ვიჩქარებ, დავასწრებ მოვლენებს და ვიტყვი, რომ სიხარულიძე აუცილებლად გახდება ამ ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი. ნახოთ რის თუ პასუხებს ჩიხურა. განუგრავას კარგი პასი ფლანგზე. კორიფაძე ჩაწოდება და რეხვიაშვილი თამაშობს დამაჯერებლად. არველაძის კარგი თამაშიც აღნიშნოთ აქვე. ძალიან კარგად ითამაშა საჯარიმოში, მოატყუა ერთი მეორე. ამ ორი საგოლე პასი მიითვალა ახალგაზრდა ფეხბურთელმა, რომელიც პროგრესირებს და ფიქრობ ახალგაზრდულ ნაკრებშიც დაიმკვიდრებს ადგილს, რომელსაც ოქტომბერში ელოდება ძალიან მნიშვნელოვანი ორი შეხვედრა. ნახოთ კუთხური, რომელსაც პაპუნაფონიავა ჩააწვდის. ატანაშვილის მისამართით იქნება ალბათ გამოიტანეს ცოლებმა. კორიფაძე გრიგალაშვილი ცოტა სარისკოდ თამაშობს და აუტზე გადავიდა. ლოკომოტივს ჰქონდა შანსი სტრაფი კონჩეტევის დაწყების, სწორედ ამისკენ მოუწოდებს მთავარი მწვრთნელი ფეხბურთელებს, მაგრამ მათ სხვაგვარად ჩათვალეს. არველაძეზე ჯარიმას ითხოვდნენ მასპინძლები, მაგრამ საჯი ამბობს აუტზე გადააგდო ბურთი ფონიავამ. ექიმი შემოსვლა კი საჭირო არ გახდა. ალბათ იყო ჯარიმა, მაგრამ ესეთი ეპიზოდია, როდესაც სად შეუძლია თამაშის საშუალება მისცეს ფეხბურთელებს და ყველაფერზე ჯარიმა არ დასტვინოს. გრიგალაშვილი იწყებს შეტევას, ფონიავა და ძალიან კარგად თამაშობს სამურკასოვი. გვალია არველაძე თამაშგარე მდგომარეობაში. ჯარიმას ითხოვდა ტატანაშვილი, მაგრამ საჯი სხვაგვარად მიიჩნევს. მორიგი შეტევა, რომელსაც იწყებენ მცველები ტრადიციულად, კობახიძე და რეხვიაშვილი ერთმანეთში. კარგი პასი გააკეთა რეხვიაშვილმა, მაგრამ მცველებმა დამაჯერებლად ითამაშეს. ჰამზიჩი შოთაკაშია დაუბრუნა მეკარეს. ძალიან კარგი პრესინგი ლოკომოტივის ფეხბურთელების შესრულებით არ მისცეს შეტევის ადვილად წამოწყების საშუალება. ხონღაძე, რომელსაც ძალიან კარგად შეუძლია შეტევაში წასვლა, თუმცა
თამაშგარ მდგომარეობაში აღმოჩნდა გიორგი გოროზია, რომელიც დღეს ფლანგიდან თამაშობს. ვერ ვიტყვი, რომ ეს მისთვის იდეალური პოზიციაა, თუმცა რადგან წვრთნელმა ასე ჩათვალა საჭიროდ, ამ პოზიციაზეც მოუწევს გოროზიას თავისი შესაძლებლობების დამტკიცება. დობროვოლსკი, სარდალიშვილი. ჩაკვაიძე ვერ ახერხებს ჩაწოდებას. ჯერჯერობით ჩიხურას შეტევაში არაფერი არ გამოსდის, თუ არ ჩავთვლით ერთ ნახევრად მომენტს, როდესაც რეხვიაშვილმა კარგად ითამაშა საჯარიმოში. ვნახოთ განუგრავას ჩაწოდება და ამჯერადაც არ მოყვა ხიფათი ამ შეტევას. დიასამიძე უბილავა და ცუდი პასი. გასულ ტურში სამტრედიასა და ლოკომოტივის დაპირისპირებაში პირველად გამოიყენეს საქართველოს ჩემპიონატის ისტორიაში პოლარის სისტემა, რომელიც დეტალურ სტატისტიკურ ანალიზს თავაზობს თითოეულ ფეხბურთელზე და ყველაზე დიდი მანძილი ლოკომოტივის შემადგენლობიდან 11 კილომეტრზე მეტი დაფარული ჰქონდა ირაკლი სიხარულიძეს ლოკომოტივის შემადგენლობიდან. ძალიან საინტერესო სტატისტიკა, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. მანამდე მივადევნოთ თვალი ამ შეტევას. დობროვოლსკი და უბილავა დაჯარიმდა. რადგან პაუზა გვაქვს, დაუბრუნდები იმ თემას, რაზეც დაიწყე საუბარი. გასულ ტურში ლოკომოტივის შემადგენლობიდან სიხარულძემ დაფარა 11.19 მეასედი კილომეტრი, რაც საუკეთესო მაჩვენებელი იყო თავის გუნდში. კილომეტრაჟზე უფრო მნიშვნელოვანი არის აჩქარებების რაოდენობა, რამდენად სწრაფად ახერხებს ფეხბურთელი ამ მანძილის დაფარვას. 20 აჩქარება ჰქონდა გასულ ტურში ირაკლი სიხარულძეს და მაქსიმალური სისწრაფე 31.3 მეათედი კილომეტრ საათი განავითარა, რაც იმაზე კარგი შედეგია, ვიდრე მოველოდით საქართველოს ჩემპიონატის ფეხბურთელებისგან. ჩიხურას შეტევა და ისევ კარგად თამაშობს რეხვიაშვილი. მანამდე ალბათ იყო ჯარიმა ჩიკვაიძეზე, მაგრამ ვინაიდან ჩიხურას შეტევა გრძელდებოდა და თან საკმაოდ სახიფათო შეტევა შეიძლებოდა გამოსულიყო, საჯმა აბსოლუტურად მართებულად თამაშის გაგრძელების საშუალება მისცა ფეხბურთელებს. ო, ძალიან უხეშად ითამაშა მომღაზე ამ ეპიზოდში. ბევრ ევროპულ ჩემპიონატში პირდაპირ წითელ ბარათსაც აჩვენებენ ხოლმე ასეთ თამაშზე. ვერ ვიტყვი, რომ ეს იყო განზრახ უხეში თამაში, მაგრამ შესაძლებელი იყო ძალიან ძიმე ტრავმა მიეღო ჩიკვაიძეს ამ ეპიზოდში. გაშლილი ფეხით წავიდა ლოკომოტივის ფეხბურთელი და აი კიდევ ერთხელ ნახოთ ეს ეპიზოდი. ძალიან უხეშად ითამაშა შალვა ხონღაძემ და იმედია სერიოზულ ტრავმას თეიმურაზ ხონღაძემ და იმედია სერიოზული ტრავმა წამოდგა ჩიკვაიძე და როგორც ჩანს სერიოზული არაფერია, ძალიან კარგი. გატანილი გოლის შემდეგ ცოტა დაეცა თამაშის ტემპი, რაც ბუნებრივიცაა. მასპინძლებს აღარსა და აღარ ეჩქარებათ და ცდილობენ 7-ად წარმართონ თამაში, თუმცა დარწმუნებული ვარ, ლოკომოტივი არ გაჩერდება ერთ გოლზე და შეეცდება უფრო კომფორტული გახადოს ეს სხვაობა. დაბრუნდა ჩიკვაიძე მოედანზე, სერიოზული არაფერია. და ნახოთ რეხვიაშვილის პასის დიასამიძე და არაზუსტი პასი განუგრავა.
ცუდი პასი არველაძე და შეიძლება სახიფათო გამოვიდეს ეს შეტევა დიასამიძე. ცოტა დაეცა ტემპი სამუკასოვი და უკან კობახიძეს. სამურკასოვი. ძალიან უკმაყოფილოა მასპინძელთა მთავარი მწვრთნელი თავის ფეხბურთელების მოქმედების. მირცხულავა. ცუდი პასი. დღეს ორივე გუნდი ცდილობს რომ ცენტრალური მცველების მეშვეობით დაიწყოს გრძელი შეტევა და ჯერჯერობით არც არ ამართლებს ეს მცველების გრძელი პასები, ალბათ უმჯობესი იქნება მოკლე გადაცემებით შეეცადონ დაცვიდან შეტევაში გადასვლას. ისევ ცუდი პასი და მორიგ შეტევას ამზადებს ლოკომოტივი. რეხვიაშვილის გრძელი პასი არველაძეზე. ჩაწოდება და მცველები ამჯერად დამაჯერებლად თამაშობენ. სამურკასოვი უბრუნებს რეხვიაშვილს დიასამიძე. ინარჩუნებს ბურთს დიასამიძე. ძალიან კარგი პასი და 2-0. შესანიშნავი კომბინაცია ლოკომოტივის შესრულებით. ძალიან ლამაზი კომბინაცია გამოვიდა. დაახლოებით 7-8 პასი გაკეთდა ისე რომ ჩიხურას ფეხბურთელი არ შეხებია ბურთს. დიასამიძის პასი გოროზიას მისამართით, რომელიც არ იყო თამაშგარე მდგომარეობაში, დაუტოვა სიხარულიძეს ამ უკანასკნელმა და ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირმა გააკეთა ის, რაც ძალიან კარგად გამოსდის მიმდინარე სეზონში. კიდევ ერთი გოლი გაუტანა საჩხერის ჩიხურას და ეს მისი მეექვსე გოლია საჩხერელთა კარში. მოკლედ სიხარულიძე ოშმარად იქცა ჩიხურასთვის მიმდინარე სეზონში და არა მარტო ჩიხურასთვის, თითქმის ყველა გუნდის კარში შეძლო მან გოლის გატანა მიმდინარე სეზონში. სარდალიშვილი ოცდამეორე წუთისთვის უკვე ორბურთიანი უპირატესობა. ცოტა მოულოდნელი იყო იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო პერიოდში ჩიხურა საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა. კარგად ითამაშა თასეც. დამაჯერებლად მოუგო დილას და ჩემპიონატშიც ბოლო მატჩებში კარგად ასპარეზობდა. ამის ფონზე უფრო მეტ წინააღმდეგობას ველოდით მასპინძლების მხრიდან, თუმცა ჯერ ნუვიჩქარებთ კიდევ საკმარისზე მეტი დროა იმისთვის, რომ ჩიხურამ შეძლოს თამაში დაბრუნება. ნახოთ შეძლებენ თუ არა ამას იმერლები. ეხა კი კუთხური, რომელსაც დიასამიძე მოაწვდის. დაბალი ჩაწოდება და ჩიხურა იწყებს კონტრშეტევას. კორიფაძე მოასწრეს ლოკომოტივის მცველებმა დაცვაში ჩამოსვლა. დაიკარგა სიმწვავე და ამ მდგომარეობაში ყველაზე კარგი, რაც შეიძლებოდა მომხდარიყო, მეტნაკლებად სახიფათო სტანდარტული მდგომარეობა. ეს იყო მაქსიმუმი, რაც ამ ეპიზოდიდან მიიღეს სტუმრებმა. სარდალიშვილი ჩააწვდის ამჯარიმას. ცენტრალური მცველები საჯარიმოში არიან. ნახოთ რა გამოვა ამ ყველაფრისგან. ჩაწოდება შორეულძელთან და თევდორაძე
თამაჯერებლად გამოდის კარიდან და მეკარეზე ჯარიმა ფიქსირდება. შეცვლას ამზადებს სოსოფროიძე, ბესიკ დეკანოიძე შეეცდება შეტევის გაძლიერებას და სავარაუდოდ ტრამვისგან უნდა იყოს ეს ცვლილება გამოწეული. ჩიკვაი, ჩვენ ნახეთ ეპიზოდი, სადაც ძალიან ცუდი დარტყმა მიიღო ჩიკვაიძემ ხონღაძისგან და როგორც ჩანს ის ვეღარ აგრძელებს. დეკანოიძე შემტევი ნახევარმცველია, ჩიკვაიძე მარცხენა მცველი, ამიტომ ტაქტიკური გადაადგილება გვექნება. მარჯვენა ნახევარმცველად მოთამაშე კორიფაძე გადაინაცვლებს მარცხენა მცველის პოზიციაზე. ხოლო დეკანოიძე დაიკავებს თავის ადგილს მარჯვენა ფლანგზე. ფონიავა განუგრავა. გრიგალაშვილი, კაშია და ეს დაუსრულებელი პასები მცველებს შორის მთელი 26 წუთის განმავლობაში. რაღაც უნდა შეცვალონ სტუმრებმა, თორემ ესე არაფერი გამოუვათ. გოროზია, კარგი პასი არველაძეზე. შესანიშნავად თამაშობს არველაძე და მეკარისათვის თავზე გადაგდებას ცდილობდა ახალგაზრდა შემტევი, მაგრამ არ გამოვიდა. ძალიან ლამაზი გოლი იქნებოდა. კიდევ ერთი შეცდომა სიხარულიძე და კუთხური იქნება სიხარულიძის დარტყმის შემდეგ. ერთი ცოტა არადამაჯერებლად თამაშა ჰამზეჩმა, მე ვისაუბრე იმაზე, რომ მას აკლია სათამაშო პრაქტიკა, ჰქონდა ტრავმა, შემდეგ დისკვალიფიკაციის გამო მოუხდა ერთი თამაშის გამოტოვება. არ უნდა იყოს ბოსნიელი კიპერი საუკეთესო ფორმაში, მაგრამ არც თავარია, მისთვის კარგად დასრულდა ეს ეპიზოდი. ნახოთ კუთხური, ისევ დაბალი გათამაშება, დია სამიძე და ცუდი ჩაწოდება შორეულ ძელთან. სწრაფად შეიყვანა ბურთ თამაში ჰამზიჩმა, განუგრავა მარჯვნივ გრიგალაშვილზე პასი. დობროვოლსკი და ისევ ცველები პასი განუგრავაზე და კიდევ ერთი ცუდი დაკარგვა, თუმცა ჭკვიანური ჯარიმა აიღო განუგრავამ, სახიფათო კონჩეტევა შეიძლებოდა დაწყებულიყო. თუმცა ჭკვიანური ჯარიმების აღებას ჯობს არ დაკარგონ ბურთი სტუმრებმა, მაგრამ არ გამოდის სხვაგვარად, როგორც ჩანს იმდენად კარგ პრესინგს თამაშობს თბილისის ლოკომოტივი. ამჯერად ლოკომოტივის ცველები ათამაშებენ ბურთს. ხონღაძე, კობახიძე, რეხვიაშვილი. აქვს მას სივრცე, რომ დია სამიძე, სამურკასოვი, ლამაზი ეპიზოდი იყო. ისევ სამურკასოვი ასი გოროზიაზე და ამჯერად ჩიხურას ცველები დამაჯერებლად თამაშობენ. სწრაფად შეტევაში გადასვლას ცდილობდნენ ეხლა სტუმრები, რაც არ გამოვიდა როგორც წინა ბევრ შემთხვევაში. სარდალიშვილი, მორიგი ცუდი ჩაწოდება. ნახევარი საათი პირველი შეხვედრის ნახევარი საათი
გავიდა უკვე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველ 30 წუთში არაფერი არ გამოსდით საერთოდ სტუმრებს. ნახოთ მეორე ტაიმში თუ შეძლებს სოსოფროიძე რამის შეცვლას. რეხვიაშვილი, კობახიძე, ხონღაძე და ისევ ცველებს შორის ბურთის გათამაშება. პრინციპში ლოკომოტივს უკვე აღარ სადაჩქარება, კომფორტული სხვაობით იგებს. შეუძლია საკუთარ თავს მისცეს იმის უფლება, რომ ცველებმა შვიდად ათამაშონ ბურთი ერთმანეთში. გვალია, ცუდი პასი. ამზიჩი, კაშია, პრესინგს მიმართავს ახლა ლოკომოტივი. ნახოთ შეძლებს თუ არა ჩიხურა პრესინგიდან ამოსვლას. და როგორც უკვე გითხარით, ეს თითქმის არაფერი გამოსდის ჩიხურას. კინაღა მორიგი სახიფათო მომენტი ვიხილეთ სტუმართა კართან. კაშია, გრძელი პასი. ფონიავა, განუგრავა, სარდალიშვილი, დობროვოლსკი. პასი გრიგალაშვილზე, ნახოთ გამოყვება მეპიზოდ. ძალიან კარგია უბილავა. რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო იყო გასულ ტურში. დაფარული კილომეტრებისა და ერთ-ერთი ყველაზე კარგად ფიზიკურად ყველაზე კარგად მომზადებული ფეხბურთელია საქართველოს ჩემპიონატში დავით უბილავა. კარგი პასი სიხარულიძეზე. გვალია და ჯარიმა. საკმაოდ სახიფათო ჯარიმა ჩიხურას კართან. ჩვენ ბოლო ტურებში განებივრებულები ვართ ლამაზი ჯარიმების ხილვით. გასულ ტურშიც ხარაიშვილმა ლამაზი ჯარიმა გაიტანა და ცვლილება მორიგი ჩიხურას შემადგენლობაში. თორნიკე გორგიაშვილი გამოვა მოედანზე განუგრავას ნაცვლად. პირველ ტაიმში ორი ცვლილება გამოიყენა სოსოფროიძემ. ერთი შეგვიძლია ვთქვათ, რომ იძულებითი იყო და ჩიკვაიძე ტრამვის გამო შეცვალა ფრუიძემ. ეს კი აშკარად ტაქტიკური ცვლება. ნახოთ შეძლებს თუ არა გორგიაშვილი ნახევარდაცვაში თამაშის დალაგებას. ძალიან უჭირთ სტუმრებს ბურთის შენარჩუნება და გააზრებული შეტევების წარმართვა. სახიფათო ჯარიმა, რომელსაც შეასრულებს ან გოროზია, ან რეხვიაშვილი, ვინაიდან მემარცხენე რეხვიაშვილია, ალბათ მან უნდა დაარტყას, მაგრამ მაინც ნახოთ. გოროზია და კარგად თამაშობს სამზიჩი ამ ეპიზოდში. დაუთმო რეხვიაშვილმა გოროზიას ჯარიმის შესრულების უფლება. დობროვოლსკი, ახლა ჩემოსული გორგიაშვილი, ტექნიკური ნახევარმცველი. კარგი პასი დეკანოიძის მისამართით. ნახოთ რას მოიფიქრებს. უკან დააბრუნა გრიგალაშვილი, ჩაწოდება პატანაშვილის მისამართით და კობახიძე დამაჯერებლად თამაშობს. შემდეგ კი ხონღაძე უბრუნებს მეკარეს ბურთს. ხონღაძე იწყებს მასპინძელთა შეტევას. პასი კობახიძეზე, სამურკასოვი, ისევ კობახიძე, ისევ სამურკასოვი. პასი რეხვიაშვილზე. ცუდი პასი და
კარგი შეტევის წამოწყება შეეძლო ჩიხურას, თუმცა ნახოთ ჯერ კიდევ არის შანსი რამე გამოვიდეს აქედან. ცუდი პასი დობროვოლსკი გრიგალაშვილი და აუტ. ბილავა გვალია სეუბილავა კობახიძე ხონღაძე კოროზია და არველაძე შორიდან დარტყმა მისასალმებელია, როდესაც ფეხბურთელი ცდილობს შორიდან დაარტყას. საქართველოს ჩემპიონატს ძალიან ნაკლია შორიდან გატანილი გოლები. ძალიან ცოტა გოლი გადის საქართველოს ჩემპიონატში შორი მანძილებიდან დარტყმით. ამიტომ ნებისმიერ გადაწყვეტილებას მივესალმები, თუნდაც ძალიან დიდი მანძილით აცდეს ბურთიკარს, როდესაც ფეხბურთელი ცდილობს შორი მანძილიდან გარში დაარტყა. ბეხვიაშვილი ბილავა დაუთმო დიასამიძეს. ბილავასთან გაითამაშა დიასამიძემ, კარგი კომბინაცია. დიასამიძემ ნახოთ რას მოიფიქრებს. პასი არველაძეზე კარგად მიიღო, დაამუშავა და დაარტყა, მაგრამ ამზიჩი კარგი პოზიცია ეკავა. ხევანდელ დაპირისპირებას ორივე გუნდი დანაკლისით შეხვდა. ლოკომოტივს აკლია ერთ-ერთი ლიდერი ქავთარაძე, მარჯვენა ნახევარმცველი, რომელიც დისკვალიფიკაციის გამო არ არის დღეს მოედანზე. სწორედ ამიტომ არის გოროზია დღეს გამწესებული ამ პოზიციაზე. ქავთარაძე ერთ-ერთი საუკეთესოა ლოკომოტივის ნახევარდაცვაში. მაგრამ დღეს არ ეტყობათ ეს დანაკლისი მას მიძლებს ძალიან კარგად თამაშობს. ნახოთ. კორიფაძე სარდალიშვილი შეიძლება აქ ხიფათის შექმნა, მაგრამ ცუდი პასი, მორიგი ცუდი პასი სტუმართა შესრულებით. პირველ ტაიმში არაფერი არ გამოსდის ჩიხურას, ძალიან ცუდი ტაიმი აქვს. სერიოზული საუბარი ექნება სოსოფროიძეს თავის ფეხბურთელებთან შესვენებაზე. ნახოთ შეძლებს თუ არა ის მეორე ტაიმში რამე შეცვალოს მატჩის სცენარში. გვალია ხონღაძე სამურკასოვი და ისევ ცველებს შორის ურთის გათამაშება. ისევ გრძელი პასი, რომელიც არ გავიდა. გორგიაშვილი შეძლო ურთის შენარჩუნება. დობროვოლსკი ფონიავა კორიფაძე ისევ დობროვოლსკი გორგიაშვილი. ნახოთ რას იზამს გორგიაშვილი. მოატყუა ერთი მეორე და კიდევ ერთი ცუდი პასი ამჯერად სარდალიშვილის შესრულებით. ამდენი ცუდი პასი ერთ მატჩში ალბათ საქართველოს ჩემპიონატისთვისაც კი ძალიან ბევრია. არაფერი არ გამოსდით შეტევაში ჩიხურას ფეხბურთელებს. მე დანაკლისს საუბრობდი და დავამატებ, რომ ლოკომოტივს ასევე აკლია კომახიძე, ხოლო ჩიხურას გაბედავა, რომელიც დისკვალიფიკაციის გამო ვერ თამაშობს. სახიფათო მომენტი და
გადარჩა, გადარჩა ჩიხურა. შეეძლო ჰეტრიკი შეესრულებინა, თუმცა ნახოთ, გრძელდება შეტევა არველაძე. ჩაწოდება. და კონჩეტევას უკვე ჩიხურა იწყებს. დეკანოიძე და რეხვიაშვილი დამაჯერებული. დიასამიძე. კარგი პასი არველაძეს. არ არის თამაშგარე მდგომარეობა. ნახოთ რა სიზამს ახალგაზრდა ნახევარმცველი. გორგიაშვილმა გონი ხელით ითამაშა, სწორედ ამაზე აპელირებენ მასპინძლები, მაგრამ თავარი მსაჯი ასე არ ფიქრობს და გოროზიას შორიდან დარტყმა, რომელიც არაზუსტი გამოდგა. გადარჩა ჩიხურა, საოცარი მომენტი ჰქონდა ირაკლი სიხარულიძეს. შეეძლო ჰეტრიკი შეესრულებინა. თუ ასე გაგრძელდა სიხარულიძე, ალბათ ამ ტურშივე გაინაღდებს ბომბარდირობას საქართველოს ჩემპიონატისას. ძალიან კარგი შეტევა გამოვიდა და ხედავთ გამეორებას. ხამზიჩმა გადაარჩინა საკუთარი გუნდი. სამიძე შეიძლება და კარგი კონჩეტევის წამოწება, მაგრამ ცუდი პასი. გრიგალაშვილი, დეკანოიძე. ძალიან კარგად იცავს თავს ლოკომოტივი, მაგრამ მაინც შეძლო გორგიაშვილმა სივრცის პოვნა. დეკანოიძე კვლავ. გრიგალაშვილი, გორგიაშვილი ისევ უკან გრიგალაშვილზე. ტატანაშვილმა, ტატანაშვილი ცდილობდა ფონი ავას პირისპირ გაყვანას, არ გამოვიდა. ჩაიჭრა ეს პასი და უკვე ლოკომოტივი წყებს თავის შეტევას. სახიფათო შეიძლება გამოვიდეს ეს კონჩეტევა. გოროზია და ეს ჯარიმა, სავარაუდოდ ყვითელი ბარათიც. უხეშად ითამაშა. თუ არ ვცდები, შოთაკაშია. მდიახ, შოთაკაშია იყო ეს, რომელიც ეუხეშა სიხარულიძეს. ნახოთ რა მოყვება ამ სტანდარტს, ვინ შეასრულებს. მანძილი დაახლოებით იგივეა, როგორც წინა ეპიზოდში, რომელიც გოროზიამ შეასრულა. ნახოთ ამჯერად ვინ აიღებს თავის თავზე სახიფათო ჯარიმის შესრულებას. სავარაუდოდ ეს იქნება დიასამიძე. სწორედ მან გაისწორა ბურთი. დიასამიძე და ძალიან სახიფათო დარტყმა გამოვიდა. მისაიდანაც მიყავს რეპორტაჟი, აქედან მეგონა რომ გოლი გავიდა, მაგრამ ცოტათი აცდა ბურთი კარს. კარგი იქნება გამეორებით თუ ნახავთ ამ ეპიზოდს. საინტერესოა რა მანძილით აცდა ბურთი კარს აქედან. კიდენ ჩანდა რომ ძალიან სახიფათო ჯარიმა იყო. საკმაოდ ცოტათი აცდა ბურთი კარს. კორიფაძე. კორიფაძე გადავიდა ბურთი. დარტყმა კარიდან.
პირველი ტაიმის 45 წუთი დაიწყო უკვე. სავარაუდოდ საჭი 1-2 წუთს დაამატებს. მაგრამ შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ პირველი ტაიმი დასრულდა ლოკომოტივის გამარჯვებით. ყველა კომპონენტში აჯობა ლოკომოტივმა თავის მეტოქეს. ერთი თავით მაღლა იდნენ მასპინძლები. ერთი წუთი დაემატა პირველ ტაიმს. ნახოთ, მოასწრებს თუ არა ჩიხურა ერთი შეტევის განხორციელებას. დობროვოლსკი, ფონიავა, გრიგალაშვილი, დეკანოიძე წაიქცა საჯარიმოში. 11 მეტრიან სითხოვდნენ სტუმრები, მაგრამ თავარი მსაჯი ყვითელ ბარათს მისცემს დეკანოიძეს. სტუმართან თავარი მწვრთნელი ფიქრობს, რომ 100%-იანი 11 მეტრიანი იყო. ნახოთ გამეორება. იყო კონტაქტი სამურკასოსა და დეკანოიძეს შორის. თუ გავიხსენებთ ევროპის ჩემპიონატს, სადაც პორტუგალიასთან პენალტი დაგვიდო თავარმა მსაჯმა, იმასთან შედარებით კონტაქტი ნამდვილად იყო, მაგრამ მე მოვერიდები მსაჯის კრიტიკას. არ მიყვარს ეს საქმე ნამდვილად. თამაშის შემდეგ პროფესიონალებმა გასცენ ამ შეკითხვას პასუხი ჯობს. დასრულდა პირველი ნახევარი 2-0 ლოკომოტივის სასარგებლოდ. შევისვენოთ ცოტა და დაახლოებით 15 წუთში დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დროებით. მასპინძლობს საჩხერის ჩიხურას და პირველი ტაიმის შემდეგ ამარცხებს ანგარიშით 2-0. პირველი ტაიმი საინტერესო გამოვიდა, მიუხედავად იმისა, რომ ლოკომოტივმა ძალიან აჯობა პირველ ტაიმში საჩხერის ჩიხურას. არ იყო ცუდი მატჩი, ბევრი საინტერესო, ცუდი ტაიმი, საინტერესო მომენტი ბევრი იყო. ნახეთ ლამაზი გოლები. ნახოთ, შეძლებს თუ არა საჩხერის ჩიხურა თამაში დაბრუნებას და ამისთვის კი საჭიროა ერთი გოლის გატანა. პირველ ტაიმში ორი ცვლილება განახორციელა საჩხერის ჩიხურამ. ერთი იძულებითი ჩიკვაიძის ნაცვლად დეკანოიძე შემოვიდა, ხოლო მეორე ცვლილება უკვე ტაქტიკური ხასიათის იყო. გორგიაშვილი შემოვიდა განუგრავას ნაცვლად და მხოლოდ ერთი ცვლილება დარჩა სოსო ფრუიძეს, ერთი ცვლილების უფლება. ნახოთ, გამოიყენებს თუ არა მეორე ტაიმის არძევე მესამე ცვლილებას. აღსანიშნავია, რომ ირაკლი სიხარულიძემ დუბლი შეასრულა პირველ ტაიმში და უკვე 22 გოლია ირაკლის ანგარიშზე. შესანიშნავი შედეგია. ნახოთ, შეძლებს თუ არა ის 30 გოლამდე ასვლას სეზონის ბოლომდე. დიდი ხანია საქართველოს ჩემპიონატში 30 გოლით ბომბარდირი აღარავინ გამხდარა. ზუსტად წელი აღარ მახსოვს, აუცილებლად რეპორტაჟის შემდეგ მოვიძიებ ამ ინფორმაციას. თუ არ ვწდები, ენდელაძის შემდეგ ერთ სეზონში 30 გოლი აღარავის აღარ გაუტანია საქართველოს ჩემპიონატში. თევდორაძე შეიყვანს ბურთს თამაში. ერთ
ცხულავა. ატანაშვილი თამაშობს ძალიან კარგად და გადარჩა ამ ეპიზოდში. თბილისის ლოკომოტივი დეკანოიძეს შეეძლო ერთი ბურთის გაქვითვა, მაგრამ ძალიან კარგად ითამაშა ლოკომოტივის მეკარემ რევაზ თევდორაძემ. პირველ ტაიმის ბოლოს იყო ეპიზოდი, როდესაც ჯერ ნახოთ განმეორებით ეს მომენტი. შესანიშნავად თამაშობს თევდორაძე ამ ეპიზოდში. პირველ ტაიმის ბოლოს იყო მომენტი, როდესაც სტუმრები პენალტის დანიშნვას ითხოვდნენ და არც თლად უსაფუძვლოდ კონტაქტი ნამდვილად იყო ცელსა და დეკანოიძის შორის, სამურკასოსა და დეკანოიძის შორის. თუმცა თავარმა არბიტმა ჩათვალა, რომ პენალტი არ უნდა დანიშნულიყო. გორგიაშვილი, სარდალიშვილი, შესანიშნავი დარტყმა და თევდორაძის მორიგი კარგი სეივი დღევანდელ 1 წუთის ინტერვალში ორჯერ გადაარჩინა ლოკომოტივი თევდორაძემ გაშვებულ გოლს. ჯერ დეკანოიძეს აუღო, ხოლო შემდეგ სარდალიშვილს. კუთხური. კაშიას დარტყმა კიდევ ერთი შესანიშნავი სეივი თევდორაძის შესრულებით. მესამე სეივი თევდორაძისგან, ვისაც ფენტეზიში თევდორაძე ყავთ მეკარედ, გილოცავთ, ბევრ ქულას დაიმსახურებთ. და დარწმუნებული ვარ, ვინც ამ რეპორტაჟს უყურებს, ის ელიგა ჯიზე ფენტეზი ფუტბოლსაც თამაშობს. ძალიან კარგი თამაშია. თუ ჯერ კიდევ არ დაგიწყიათ, მართალია გვიანია უკვე, მაგრამ მაინც ჩაერთეთ მომდევნო სეზონისთვის, გამოცდილებას დააგროვებთ. და თევდორაძემ ტრავმა მიიღო, როგორც ჩანს. ერთ მოკლე პერიოდში იმდენი სეივის განხორციელება მოუხდა თევდორაძეს, რომ დაიმსახურა ცოტაოდენი შესვენება. კიდევ ერთი კუთხური, ნახოთ. ჩაწოდება. სარდალიშვილს მიუვიდა ბურთი. კიდევ ერთი ჩაწოდება საჯარიმოში და რეხვიაშვილს გამოაქვს ბურთი. კორიფაძე. კაშია. ლოკომოტივი ცდილობს პრესინგის ორგანიზებას, რაც ასე თუ ისე გამოზდით კიდეც. მეკარე იძულებულია გრძელი პასით მოიშოროს ბურთი თავიდან, რომელიც ლოკომოტივს რჩება. მირცხულავა. კორიფაძე ისევ მირცხულავა. ჰამზიჩი. ტატანაშვილი. და თამაშ გარე მდგომარეობას აფიქსირებს გვერდითი არბიტრი. თუ ეს შეხვედრა დასრულდა ლოკომოტივის გამარჯვებით, ლოკომოტივი დაუბრუნდება მეოთხე ადგილს, რომელიც ერთი დღით წაართვა მას საბურთალომ. დაუბრუნდება ლოკომოტივი მეოთხე ადგილზე 45 ქულით და საბურთალოს გაასწრებს 2 ქულით, ხოლო ჩიხურას 5 ქულით. კაშია უკან უბრუნებს ჰამზიჩს, ისევ კაშია. ლოკომოტივის 5 ფეხბურთელი არის ჩიხურას საჯარიმოსთან. ერთდროულად 5 ფეხბურთელი ცდილობს პრესინგის ორგანიზებას, რაც ამართლებს კიდევ თელთ ერთ პასი და მეკარესთან პირისპირ ჩებოდა ეხა გოროზია, მაგრამ ცოლებმა კარგად ითამაშეს. კორიფაძე სარდალიშვილი. ცუდი პასი გამოვიდა, თუმცა გრძელდება შეტევა.
მაგრამ ფონიავას ასი არ გამოდგა სახიფათო. გოროზია. და კარგა ბურთი გოროზიამ, სარდალიშვილი მას კორიფაძე ეხსნება, ცენტრისკენ გადაწყვიტა. გორგიაშვილის დარტყმა ვერ გამოვიდა ძლიერი და თევდორაძე ეუფლება ბურთს. დაუბრუნდეთ სატურნირო მდგომარეობას, როგორც გითხარით, ლოკომოტივი დაუბრუნდება მეოთხე ადგილს და ჩიხურას ხუთი ქულით გაასწრებს, თუკი შეძლებს ამ შეხვედრის მოგებამდე მიყვანას. თუმცა მეოთხე ადგილისთვის ბრძოლა გაგრძელდება. აქვეა საბურთალოც. მოკლედ ძალიან საინტერესო მეოთხე წრე გველოდება ქართული ფეხბურთის გულშემატკივრებს. სარდალიშვილი, გრიგალაშვილი, ფატანაშვილი საჯარიმოში ჩაწოდება. ცოლები კვლავ დამაჯერებლად თამაშობენ. დღეს კობახიძე რეხვიაშვილის დუეტს შეცდომა არ ქონია მთელი თამაშის განმავლობაში. თუ არ ჩავთვლით ერთ ეპიზოდს მეორე ტაიმის სტარტზე, როდესაც დეკანოიძე დარჩა მეკარესთან პირისპირ. ორივე მთავარი მწვრთნელი პრესინგისკენ მოუწოდებს თავის ფეხბურთელებს, გააჩნია რომელ გუნდსა აქვს ბურთი. თუ ლოკომოტივსა აქვს ბურთი, ფრუიძე მოუწოდებს ფეხბურთელებს, რომ იაქტიურონ. თუ ჩიხურას, მაშინ დევდარიანის ხმას გაიგონებთ. დობროვოლსკი კარგი ჩანაფიქრი იყო, მაგრამ არ გამოვიდა. საინტერესოდ დაიწყო მეორე ტაიმი. ორ მხრივ შეტევებში მიმდინარეობს, არც ერთი გუნდი არ აპირებს. შია 3-0. დია სამიძემ შეისეირნა, უპრობლემოდ გაიარა ნახევარი მოედანი და აუღებელი დაუტყა ჰამზიჩს. ძალიან ცუდად ითამაშეს ახლა ჩიხურას ნახევარმცველებმა, ისე გაიარა მოედნის მესამე მეოთხედი, რომ არანაირი წინააღმდეგობა დიასამიძეს არ შეხვედრია და მანაც გამოიყენა თავისი შანსი და სამბურთიანი გახადა სხვაობა. 3-0, ეს უკვე გამარჯვებასთან, ეს უკვე გამარჯვებაა შეგვიძლია ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ 3-0 იგებდა საბურთალო და კინაღამ დაკარგა ქულა. დღეს ჩიხურას თამაში არ იგრძნობა იმის პოტენციალი, რომ ლოკომოტივს გაუჭირდება სამბურთიანი უპირატესობის შენარჩუნება. თუმცა მაინც ნუვიჩქარებთ, ნახოთ, ჯერ კიდევ არის დრო. გრიგალაშვილი ფონიავა, ასი მარცხნივ, რომელიც კინაღამ ჩაჭრა ღონღაძემ, მაგრამ ისე ჩიხურა შეტევაში. სარდალიშვილი, ფონიავა, და კიდევ ერთი დაკარგვა, რომელიც შესაძლოა დასრულდეს სახიფათო კონტრშეტევით. გოროზია იხსნება ფლანგზე, მიიღო ბურთი არველაძე, თამაშგარემ მდგომარეობა ფიქსირდება. ფონიავა, გორგიაშვილი, ამჯერად უკვე ჩიხურა გადადის შეტევაზე. ფატანაშვილი, დობროვოლსკი. ძალიან დაბალია შეტევის ტემპი, ასე ჩიხურას გაუჭირდება ლოკომოტივის დაცვის გადალახვა. უბილავა იწყებს მორი კონტრშეტევას.
გვალია დიასამიძე სამურკასოვი და კონჩეტევა გადავიდა პოზიციურ შეტევაში ხონღაძე უკან სამურკასოს გვალია არველაძე დიასამიძე ფლანგზე გაატანა უბილავას რომელიც ჩაწოდებაც რომელსაც არ გამოუვიდა ჩაწოდება და კაშია იწყებს ჩიხურას შეტევას თითქოს ჩამოიშალა ჩიხურა შეცდომაზე უშვებენ სტუმართა ფეხბურთელები ლოკომოტივი კი შვიდად ჰამზიჩი მორიგი უმისამართო დარტყმა ან პასი როგორც სულ ერთია რაც დავარქმევთ მაინც შედეგი ერთი და იგივეა კობახიძე რეხვიაშვილი პასი არველაძეზე ამჯერად კაშია კარგად თამაშობს თუმცა ცუდად დაუბრუნა ბურთი მეკარეს გვალია გოროზია 1-1-ია კორიფაძესთან ნახოთ მოატყუებს თუ არა და ჯარიმა არაპირებს ლოკომოტივის საჯარიმოში ბურთის ჩაწოდებას. ყოველ შემთხვევაში მწვრთნელის მოწოდება ასეთია, რომ იქვე გაითამაშონ ბურთი და ასეც იქცევა. გოროზია ცენტრში სამურკასოვი იღებს ბურთს. არველაძე დიასამიძე. კარგი ჩანაფიქრი ჰქონდა დიასამიძეს, შორეულ კუთხეში აპირებდა ბურთის. ისევ პრესინგი ლოკომოტივის შესრულებით არაპირებს ეს გუნდი უკან დახევას და ჩიხურაც ვერ ახერხებს ამ პრესინგისგან თავის დაღწევას. მისასალმებელია, რომ სამბურთიანი უპირატესობის მიუხედავადაც ლოკომოტივი არიხებს უკან და არაძლევს მეტოქეს შეტევების საშუალებას. სამურკასოვი ბოლო 5 წუთია ჩიხურა. ისეთი შეტაბეჭდილება რჩება, თითქოს დანებდა და აღარც იბრძვის უკვე. ლოკომოტივი კი მშვიდად ჯარიმა ყვითელი ვარათი არველაძეს იმის გამო რომ ბურთის სწრაფად გათამაშების საშუალება არ მისცა დობროვოლსკის გიაშვილი დობროვოლსკი გრიგალაშვილი კაშია ჰამზიჩი კორიფაძე და ისევ
ისევ პრესინგი. ამჯერად შეძლო ჩიხურამ პრესინგიდან გამოსვლა, თუმცა სარდარეშვილი ცდება და ბურთი აუზე გადადის. 63 წუთი დაიწყო უკვე და ჯერჯერობით ლოკომოტივს 7-ად მიყავს შეხვედრა გამარჯვებამდე. კობახიძე, რეხვიაშვილი, გვალია. დღეს ძალიან კარგი შეხვედრა აქვს გვალიას. როგორც მთლიანად გუნდს, უბრალოდ გვალია გამოყავი, იმიტომ რომ ჩავარდნა ჰქონდა რაღაც პერიოდი მას კარიერაში რუსეთიდან დაბრუნების შემდეგ, ვერადავერ შეძლო სასრულო ფორმაში შესვლა და სასიამოვნო იქნება თუ ვიხილავთ იმ გვალიას, რომელიც გვახსოვს ევროტურნირებზე გორის დილას შემადგენლობაში შესანიშნავი თამაშები ჩაატარა მაშინ ლაშა გვალიამ, სხვათა შორის გიორგი დევდარიანის ხელმძღვანელობით, ამ ტრნელის ხელმძღვანელობით გამოსდის მას თამაში და იმედია მისი დაბრუნება, მისი ტრანსფერი ლოკომოტივში წარმატებული გამოდგება. და ბოლო მესამე ცვლილება, რომელსაც აკეთებს სოსო ფრუიძე, მიშიკო სარდალიშვილის ნაცვლად ითამაშებს ივანიშვილი. ერთი ფლანგელი შეცვლა მეორემ, არანაირი განსაკუთრებული ტაქტიკური გადაადგილებები არ იქნება. ცხოლავა უბრუნებს ბურთს ხამზიჩს კორიფაძე. გორგიაშვილი, ახლა ჩემოსული ივანიშვილი, რომელმაც ცენტრში გააკეთა გადაცემა. კინაღამ დაიკარგა ბურთი, ისევ გორგიაშვილი. და კარგი შანსი კონჩეტევის გასაწყებად. დიასამიძე, არველაძე აქეთ. ძალიან კარგი მომენტი ქონდა ახლა ლოკომოტივს და ქებას იმსახურებს ირაკლი სიხარულიძე, რომელსაც შეეძლო თავად დაესრულებინა ეს ეპიზოდი და გაედანა 23 გოლი მიმდინარე სეზონში, მაგრამ უკეთეს პოზიციაში მყოფ არველაძეს გაუკეთა ასი. და ცვლილება ლოკომოტივის შემადგენლობაში, ლუკა კიკაბიძე ითამაშებს გოროზიას ნაცვლად. კიკაბიძე ბოლო პერიოდში საკმაოდ კარგად გამოიყურება. საფრანგეთიდან დაბრუნების შემდეგ მას აწუხებდა ტრავმები, ვერ მოახერხა ძირითად შემადგენლობაში ამის გამო ადგილის დამკვიდრება. და ნახოთ შეძლებს თუ არა ეს ნიჭიერი ნახევარმცველი თავის შესაძლებლობების ბოლომდე გამოვლენას. რეხვიაშვილის თაური არ გამოდგა ზუსტი, თორემ კიდევ უფრო გამანადგურებელი გახდებოდა ანგარიში. ლუკა კიკაბიძეზე დაიწყეს საუბარი და ვინაიდან მოედანზე განსაკუთრებული არაფერი არ ხდება, დაუბრუნდები ამ თემას. ახალგაზრდულ ნაკრებში კარგი თამაშის შემდეგ გვახსოვს ყველას მაისურაძე 19 წლამდელთა ნაკრები, რომელსაც ძალიან არ გაუმართლა და ძალიან ცოტა დააკვირდა ევროპის ჩემპიონატზე გასასვლელად. შემდეგ კიკაბიძე წავიდა საფრანგეთში ბასტიას შემადგენლობაში, სადაც ვერ შეძლო კარიერის საწყობა და დაბრუნდა უკან ლოკომოტივში. ის ჯერ კიდევ ახალგაზრდა, შეუძლია თამაშოს მაღალ დონეზე და იმედია ლოკომოტივიდან ის მიიღებს მეორე შანსს.
როგორც ეს მაგალითად გიორგი პაპუნაშვილის შემთხვევაში მოხდა, ის ვერდერიდან დაბრუნდა თბილისის დინამოში, ითამაშა კარგად და ისევ წავიდა ევროპაში, მიიღო მეორე შანსი კარიერის ასაწყობად. იმედია კიკაბიძის შემთხვევაშიც ასე მოხდება. ლოკომოტივი ბურთის ხონღაძე, კობახიძე, კიდევ ერთი დაბრუნებული ფეხბურთელი საქართველოს ჩემპიონატში, რომელიც რუსეთიდან ჩამოვიდა, რუსეთის პირველი რანგით მეორე დივიზიონიდან. რეხვიაშვილი. გვალია. და დიასამიძის შორეული დარტყმა არ გამოვიდა. კიდევ ერთი ცვლილება ლოკომოტივის შემადგენლობაში. მამია გავაშელიშვილი ითამაშებს არველაძის ნაცვლად, რომელსაც დღეს ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა. საგოლე პასით დაგვამახსოვრა თავი და ნამდვილად ეკუთვნის აპლოდისმენტები. გავაშელიშვილი ჩაწოდება. ზედმეტი პრობლემების გარეშე ახერხებს ლოკომოტივი, თუმცა გრძელდება შეტევა. შორიდან დარტყმა დიდი მანძილით ცდება ბურთიკარს. თევდორაძე შეიტანა ბურთი თამაში. საჰაერო ორთაბრძოლა დასრულდა ჩიხურას ფეხბურთელის გამარჯვებით. მირცხულავა კორიფაძე, დობროვოლსკი და იძულებული გახდა უკან დაებრუნებინა ბურთი. კაშია. მორიგი დაკარგვა. რეხვიაშვილი იწყებს კონტრშეტევა, უკვე აღარ გამოვა. გრძელი პასი. უბილავა. კაშია მონახა ივანიშვილი და კობახიძე ძალიან დამაჯერებლად თამაშობს ამ ეპიზოდში. არაფერი არ გამოზდის ჩიხურას შეტევაში. თუ არ ჩავთვით იმ ხუთწუთიან მონაკვეთს, როდესაც თევდორაძემ რამდენჯერმე ზედიზედ შეძლო თავისი გუნდის გადარჩენა. დეკანოიძე. გორგიაშვილი. კარგი პასი კორიფაძეზე, თუმცა თამაშგარემ მდგომარეობაში აღმოჩნდა ჩიხურას უნივერსალი, რომელსაც ყველა პოზიციაზე შეუძლია ლამის თამაში, დაცვის ორივე ფლანგზე, ნახევარდაცვაში, სადაც გუნდს ჭირდება ყველგან თამაშობს ჩიხურას ფეხბურთელი. სამოცდა მეთორმეტე წუთი. ამასობაში სულ უფრო ცოტა დრო რჩება ჩიხურას იმისთვის, რომ პატარა სასწაული შემოგთავაზოს, რომელიც დღეს არ იქნება ნამდვილად. არაფერი არ გამოზდით სტუმრებს. არანაირი წინაპირობა იმისა, რომ თუნდაც
სიხარულიძე საკ შანსი რომ ჰეტრიკი შეასრულოს. ლოკომოტივის ფანკლუბი ძალიან კარგ ხასიათია. მღერიან. ანგარიშიც ისეთია, რომ ამის საბაბი მათ ნამდვილად აქვთ. უხეშად ითამაშა ეხა უბილავამ. თუმცა საჯი ყვითელბარათს არ აძლევს. რითაც ძალიან უკმაყოფილოა სტუმართა მთავარი მწვრთნელი გორგიაშვილი. დაიკარგა ბურთი და კიკაბიძე გადადის შეტევაზე. უსლით ცდილობდა ბურთის დატოვებას, მაგრამ არ გამოუვიდა. გორგიაშვილი კორიფაძე სამურკასომმა ჩაჭრა ეს გადაცემა. კიდევ ერთი ცვლილება ლოკომოტივის შემადგენლობაში. ახალგაზრდა ფეხბურთელი ალექსანდრე ანდრონიკაშვილი შემოვა დიასამიძის ნაცვლად. ანგარიში უკვე აძლევს დევდარიანს იმის საშუალებას, რომ ახალგაზრდა ფეხბურთელებსაც მისცეს. პრინციპში ლოკომოტივში ბევრი ახალგაზრდაა ისედაც, მაგრამ იმ ახალგაზრდებსაც მისცეს თამაშის საშუალება, რომელსაც პრაქტიკა ნაკლებად აქვს. ანდრონიკაშვილი ნახევარდაცვის ცენტრში ითამაშებს ბოლო 15 წუთს. ამპულით მცველია იგი, მაგრამ დღეს საყრდენად მოგვევლინება. აი გავაშელიშვილსაც შეეძლო თავისი გოლის გატანა დღეს, მაგრამ არ გამოუვიდა. დღეს კიდევ ერთი თამაშია ეროვნულ ლიგაში 8 საათზე თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე. გორის დილა დაუპირისპირდება სამტრედიას. ძალიან საინტერესო დაპირისპირება უნდა გამოვიდეს. ორივე გუნდს ძალიან სჭირდება ქულები. დილა იბრძვის იმისათვის, რომ ეროვნულ ლიგაში დარჩეს პლეი-აუტის გარეშე, ან პირდაპირ მოახერხოს ეროვნულ ლიგაში დარჩენა ყოველგვარი გადათამაშების გარეშე. სამტრედიას კი აქვს ძალიან კარგი შანსი ჩემპიონობისათვის ბრძოლაში. მნიშვნელოვანი ქულები მოიპოვოს, ვინაიდან ხვალ ქუთაისში ქუთაისის ტორპედო თბილისის დინამოს დაუპირისპირდება და რომელიმე აუცილებლად დაკარგავს ქულებს, რაც შანსია სამტრედიისთვის, რომ თავისი თამაში მოიგოს დილასთან და კიდევ უფრო გაიუნჯობესო სატურნირო მდგომარეობა. ძალიან უხეშად ითამაშა აქ შოთა კაშიამ და ყვითელი ბარათიც დაიმსახურა მთავარი საჯისგან, რომელიც ირაკლი კვირიკაშვილია. ეროვნული კატეგორიის არბიტრი. ძალიან უხეშად გამოუვიდა შოთა კაშიას. რეხვიაშვილი გვალია. იკაბიძე ონხაძე და დარტყმა კარიდან. ანდრონიკაშვილი
მირცხულავა შემოიტანს ბურთსა დაუთმო კორიფაძეს. ივანიშვილი, გორგიაშვილი, ისევ ივანიშვილი. ნახოთ რა გამოვა ამ შეტევიდან. არც არაფერი. დობროვოსკი, კორიფაძე. ისევ დობროვოსკი. ასი ივანიშვილზე. დაჯარიმდნენ სტუმრები. სატურნირო მდგომარეობაზე ვსაუბრობდი და დაუბრუნდეთ ამ თემას. პირველ ადგილზე არის თბილისის დინამო, რომელიც 6 ქულით უსწრებს ტორპედოსა და სამტრედიას. და ვინაიდან ხვა სწორედ ტორპედო და დინამო ხვდებიან ერთმანეთს, დიდი შანსია იმის, რომ დინამო დაკარგოს ქულები. თუ გავითვალისწინებთ იმას, თუ რა ფორმაშია ეს გუნდი ბოლო ტურებში, რაც არის შანსი სამტრედიისთვის, რომ დილას მოუგოს და მიუახლოვდეს ჩემპიონატის ლიდერს. კორიფაძე, დობროვოლსკი, გრიგალაშვილი. არ გავიდა არც ეს გადაცემა და კობახიძემ მარტივად გადააგდო ბურთი აუტზე. პრაგმატულად იმოქმედა მასპინძელთა ცენტრალურმა მცველმა. 10 წუთი შეხვედრის დასრულებამდე. ერთადერთი ალბათ რაც გვაინტერესებს არის ის, შეძლებს თუ არა დარჩელ დროში ჩიხურა პრესტიჟის გოლის გატანას მაინც. ლოკომოტივი რომ მოიგებს ამ მატჩს უკვე ფაქტია. ახლა ისღა დაგვრჩენია გავიგოთ ზუსტად რა ანგარიშით დასრულდება ეს დაპირისპირება. ივანიშვილი, დობროვოლსკი, მირცხულავა. და ისევ კარგად თამაშობენ ლოკომოტივის მცველები. და მე7 ტურით დასრულდება ეროვნული ლიგის მესამე წრე და ყოველგვარი შესვენების გარეშე მეოთხე ნახოთ ჯერ სახიფათო კონჩეტევა სიხარულიძე დარტყმა კუთხური. მესამე წრე დასრულდება 27 ტურით, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩემპიონატის დასრულებამდე დარჩა მხოლოდ 1 წრე, 9 ტური. ჩვენ უკვე ვიცით სამი გუნდი, რომელიც ევრო ტურნირებზე იასპარეზებს. ესენი არიან დინამო, ტორპედო და კოლხეთი. თუმცა ჯერ კიდე გასარკვევია რომელ ტურნირზე იასპარეზებს. და ინტრიგა შემორჩა ბრძოლა მეოთხე ევროსაგზურისათვის, რომლის მოპოვების შანსიც აქვს როგორც ჩიხურას, ასევე ლოკომოტივს, ასევე საბურთალოს და ხონის იმერეთსაც კი. განვიხილოთ ყველა შესაძლო ვარიანტი, რაც შეიძლება მოხდეს. თუ თას მოიგებს ჩიხურა, ისგავა ევროპის ლიგაზე, მიუხედავად იმისა, ვინ დაიკავებს მეოთხე პოზიციას.
თუ მეოთხე ადგილზე გავა ლოკომოტივი და თას მოიგებს ან დინამო ან ტორპედო, მაშინ ლოკომოტივი გავა ევროპაზე, ნახოთ ეს კუთხურიც. კონტშეტევა დეკანოიძე. კარგი პასი ტატანაშვილზე. და შესანიშნავად თამაშობს კიდევ ერთხელ მეკარე რევაზ თევდორაძე. თამაშგარე არაუწევია გვერდით არბიტრს. თევდორაძის მორიგი კარგი თამაში. კიკაბიძე გასცდა კორიფაძეს. წაიღო ბურთი ცენტრში. დაიკარგა და ფონიავა იწყებს კონჩეტევას. გრძელი პასი ტატანაშვილზე, მიიღებს ამბურს ტატანაშვილი და ჯარიმა. სახიფათო სტანდარტი ჯიხურას და შანსი, რომ ერთი გოლი მაინც, პრესტიჟის გოლი მაინც გაიტანოს რევანდელ შეხვედრაში. თითქმის მთელი გუნდით ჩიხურა ლოკომოტივის საჯარიმოშია. მხოლოდ სამი ფეხბურთელია საჯარიმოსთან ახლოს. სხვა ყველა ფეხბურთელი საჯარიმოშია ჩასული. ნახოთ რა მოყვება ამ სტანდარტულ მდგომარეობას. დაბალი ჩაწოდება, რომელიც გამოიტანეს მცველებმა. დობროვოლსკი. კორიფაძე. გრძელი პასი დეკანოიძეზე. კარგია უბილავა და კონტშეტევის შანსი ლოკომოტივს. ნახოთ გავაშელიშვილი. სიხარულიძე და ეს გოლი არ ჩაითვლება. ხელით ითამაშა ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირმა. ევროპის ლიგის მეოთხე საგზურზე ვსაუბრობდი და დაუბრუნდები ამ თემას. მოკლედ, ლოკომოტივს ჭირდება მეოთხე ადგილი და ასევე თასზე სასურველი შედეგი, რომ ტორპედომ ან დინამომ მოიგონ თასი. მხოლოდ ამ შემთხვევაში გავა ევროპის ლიგაზე თბილისის ლოკომოტივი. ჩიხურას რაც ეხება ჩიხურას, მათ ნახევარფინალში ხონის იმერეთთან ელოდებათ დაპირისპირება და დიდი ალბათობით ისინი მოიპოვებენ თასის ფინალში თამაშის უფლებას. თუ თას მოიგებს ჩიხურა გავა ევროპის ლიგაზე, თუ ვერ მოიგებს, მაშინ მეოთხე ადგილი უნდა დაიკავოს, რომ ევროპის ლიგაზე გავიდეს. საბურთალო იმ შემთხვევაში გავა ევროპის ლიგაზე, თუ დაიკავებს მეოთხე ადგილს და თას მოიგებს დინამო ან ტორპედო. მოკლედ, ხონის იმერეთი რომ გავიდეს ევროპის ლიგაზე, ამისთვის თასის მოგება საჭიროა. მოკლედ, ბევრი ვარიანტი გვაქვს, ბევრი რამ შეიძლება მოხდეს. ნახოთ. ჯერ კიდევ ერთი წრეა სათამაშო. საინტერესო ბრძოლაა ცხრილის ქვემოთაც. არც იქ არის ჯერ გარკვეული არაფერი, არც ჩემპიონის ბინაობაა ჯერ გარკვეული. მოკლედ, ძალიან საინტერესო სეზონის ფინიში გველის ქართული ფეხბურთის გულშემატკივრებს. ამასობაში 82 წუთი დაიწყო. და ანდრონიკაშვილს ჰქონდა შანსი
თავისი პირველი გოლი გაიტანა ეროვნულ ლიგაში. მაგრამ დიდი მანძილით გადასცა ბურთი კარს. 92 წუთზე ლოკომოტივი კვლავ აქტიურ პრესინგს მიმართავს ჩიხურას ნახევარზე. არ შეიძლება ამის გამო არ შევაქოთ ეს გუნდი. ძალიან იშვიათად რომ ეროვნულ ლიგაში ვნახოთ მსგავსი რამ, რომ 92 წუთზე გუნდი იგებდეს სამი ბურთის სხვაობით და აქტიურ პრესინგს მიმართავდეს მეტოქის საჯარიმოსთან და იბრძოდეს თითეული ბურთისთვის. ნამდვილად დასაფასებელია ეს ლოკომოტივის მხრიდან. გავაშელიშვილი წესების დარღვევაზე აპელირებდნენ მასპინძლები, თუმცა საჯმა. ნახოთ გამეორებით. კარგად მოქმედებს საჯარიმოში და კონტაქტი არის. მოხვდა ფეხში მირცხულავასგან გავაშელიშვილს, მაგრამ საჯი არც ამ ეპიზოდში აფიქსირებს ჯარიმას. დაახლოებით ანალოგური ეპიზოდი იყო პირველ ტაიმის მიწურულსაც, როდესაც 11 მეტრიანის დანიშნვას ითხოვდნენ სტუმრები, მაგრამ თავარმა საჯმა არც იმ ეპიზოდში ჩათვალა საჭიროდ წესების დარღვევის დაფიქსირება. აქ სამურკასოვს ეტკინა ფეხი. ლოკომოტივს სამივე ცვლილება უკვე გამოყენებული აქვს, ამიტომ მოუწევს სამურკასოვს მატჩის ჩამთავრება, თუ განსაკუთრებულად არ ტკივა ახლა ფეხი. მე მგონი ის დაბრუნდება მოედანზე. კობახიძე დაბრუნდა სამურკასოვი მოედანზე. კვალია რეხვიაშვილი, ანდრონიკაშვილი, კიკაბიძე, კვალია, სამურკასოვი, ისევ კვალია და უკან პასი კობახიძეზე. კიკაბიძე, კარგი პასი სამურკასოვზე და გარედან ხვდება ბურთი ბადეს. კარგი მომენტი ქონდა. როგორ ჩანს მეკარისგან გადავიდა ბურთი. კუთხური, რომელსაც კიკაბიძე მოაწვის, ჩაწოდება და სიხარულიძეს შეეძლო თავისი მესამე გოლი გაიტანა დღევანდელ შეხვედრაში. ოჩაღ ლოკომოტივს მატჩის მიწურულს ეს გუნდი უფრო ცდილობს გოლის გატანას, ვიდრე ჩიხურა, რომელიც 3-0 აგებს. კორიფაძე, ანდრონიკაშვილი ეთამაშება, ჩაწოდება, მიიღო ბურთი გიაშვილმა და წინვალია რეხვიაშვილი ამ ეპიზოდში, თუმცა რაღაც იტკინა დაცემისას. დამატებული მესამე წუთიც დაიწყო ამასობაში. და მალე
იქნება მსაჯის სასტვენის ხმა, რომელიც საბოლოოდ დააფიქსირებს ლოკომოტივის გამარჯვებას დღევანდელ შეხვედრაში. ჩიხურას კი იზღა დარჩენია, რომ მოემზადოს მომდევნო შეხვედრისათვის. ჯერ დაკარგული არაფერია. ეს გუნდი აგრძელებს თასზე ასპარეზობას, ჩამორჩენა მეოთხე ადგილთან ხუთი ქულა, ასე რომ ჯერ ადრეა ყურების ჩამოყრა. გაისმის საჯის სასტვენის ხმა. 3-0 ლოკომოტივის სასარგებლოდ. სიხარულიძის დუბლი მე-11 და 22 წუთებზე და გიორგი დიასამიძემ 55 წუთზე დააფიქსირა მატჩის საბოლოო ანგარიში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. დღეს თქვენთვის მუშაობდა გიორგი ჯავახაძე. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.